პირველი ვინ გახსენდება სიტყვაზე არაკაცი? ხო. ეს სცენაზე ყოფნისას თუ მოგვსვლია რამე ისეთი, რაც სულ გახსოვს? მახსოვ კი? რა? მომსვლია. ერთხელ დამემართა ისეთი რამე, რომ მე 1000 სპექტაკლზე ფაუსტს ვთამაშობდი და ესე რაღაცა ჩაკოძოლი ვარ ფეხზე წამოვდექი და დამავიწყდა სად ვიყავი საერთოდ. ისე გამითიშე, რომ საერთოდ დამავიწყდა და პარტნიორმა ხელი მკრა, მახსოვს. ქეთი, ეს კი გავიგე რომ ქეთი. და გავხედე და ვუთხარი, ბესო სადა ვარ? იდეალურად შესრულებული ნათამაშები როლი რომელია? ალბათ იცი რა, ეხა აი გადმოსახედიდან კიდევ და კიდევ ვუყურებ მართლა რამაზ ჩხიკვაძის ცარცის წრე.